9, 10. გავგიჟდები ახლა მოკლედ. რა ხდება გრიგოლიჩ, ხომ მშვიდობაა? რაღა რა ხდება ზახარიჩ, აქედანაც დავთვალე, იქედანაც დავთვალე და მაინც იმდენია. გავგიჟდები ახლა. შუიდან რო დაიწყო გრიგოლიჩ და აქეთ-იქით რო გაყვა ერთდროულად თვლით, არ გიცდია? მასე შპაგატში ჩაჯდება და სათუთი წელი ეტკინება მბრძანებელს, ბიჭო! ღადაობ! ოხ, მოკლედ, ღადაობისთვის ცალია ახლა მე ვერ ხედავთ რამხელა პრობლემის წინაშე ვდგავარ. უიმე მომიკვდეს უფეხო თავი? რამე ხომ არ დააკლდა თქვენს ფულს? არ დააკლდა, მაგრამ რო არც მიმატებია, მეტი პრობლემა რაღა გინდა? არა ვარ მე ამას მიჩვეული. სასწრაფოდ რაღაცა უნდა მოვიფიქრო. რაში ჩამოკვტინი ცხვიმპირი მოკვტა ვინმე? მოკვტა ჩემო აფრასიონ, აბა არ მოკვტა? გრიგოლიჩს უსაყვარლესი შემოსავალი მოუკვდა. ჰაი შენ რა გითხარი? რა გაცილებთ კაცო? მაცადეთ ფიქრი. უიმე, უიმე! სუფთა კლოუნები რა! რა თქვი, რეზიკო? აუ, ახლა მიშველეთ ყოველმა კაცმა. ამას რო ლამპოჩკა ეენთება, მაშინაა ჩვენი საქმე გლახად. არც გედაეწვა ბიჭო. მშვენიერი იდეა მოაწოდე რეზიკო. ისე ამ საღამოს რას აკეთებთ თქვენ? რას და რასაც გუშინ ვაკეთებდით? ანუ არაფერს, მბრძანებელო. ცდებით ჩემო მეგობრებო, ამ საღამოს ფულს ვაკეთებთ.